ცენტრ პოინტის საქმეზე დაკავებულების ადვოკატები თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილ გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. რჩეულიშვილის ადვოკატი განმარტავს, რომ სასამართლოს არ ქონდა არანაირი საფუძველი დაკავებულთათვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდებინა. საქმეზე უკვე დაკავებულია გუკა რჩეულიშვილიც, რომელიც საგამოძიებო უწყებამ გვიანღამით საკუთარ სახლთან აიყვანა. გაცნეს თუ არა ოფიციალურად ბრალის დადგენილება რჩეულიშვილს სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. გიორგი მაზმიშვილი გაგაცნობთ უახლეს ინფორმაციას გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით. რამდენიმე საათის წინ დატოვეს გლდანის სასჯელ აღსრულების დაწესებულება საგამოძიებო უწყების თანამშრომლებმა. პროკურატურის წარმომადგენლებმა ცენტრ პოინტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს გურამ რჩეულიშვილს ბრალდება ოფიციალურად წაუყენეს, თუმცა როგორც ადვოკატი აცხადებს, დაკავებული ბრალს არ აღიარებს. გურამ რჩეულიშვილის დედა და ცენტრ პოინტის ერთ-ერთი დამფუძნებელი მაია რჩეულიშვილი მოსამართლის გადაწყვეტილებით გვიან საღამოს სასამართლო დარბაზშივე დააკავეს. რა ხდებოდა პროცესის მიმდინარეობის დროს და შემდეგ საქალაქო სასამართლოში ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. ბრალდებულ მაია რჩეულიშვილის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით გამოყენებული იქნა პატიმრობა და იგი დაკავებული იქნა სასამართლოს ხდომის დარბაზში. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ცენტრ პოინტის დამფუძნებელი მაია რჩეულიშვილი მანდატურის სამსახურმა სასამართლო დარბაზშივე დააკავა. მოსამართლე რევაზ ნადარაიამ სრულად დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, რომელიც რჩეულიშვილისათვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობას ითვალისწინებდა. საქალაქო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას რჩეულიშვილის უფლებადამცველები სააპელაციო წესით გაასაჩივრებენ. ბრალდებული მაია რჩეულიშვილის პატიმრობის ვადა აითხოვოს განჩინების აღსრულების მისი დაკავების მომენტიდან. ბრალდებულ გურამ რჩეულიშვილის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით გამოყენებული იქნეს პატიმრობა. ბრალდებულ სალომე ჩარკვიანის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით გამოყენებული იქნეს პატიმრობა. ბრალდებულ სიჩუმე დარბაში ბრალდებულ ირაკლი მინდელის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით გამოყენებული იქნეს პატიმრობა. იმ ბრალდებით, რაც არის წარდგენილი დღეის მდგომარეობით, ეს არის ცოტა არასერიოზული, აბსოლუტურად ცდება ყველა სამართლის დასაცავი, სხლის სამართლის მით უმეტეს ჩარჩოებს. სააპელაციო სასამართლოს სასამართლოს გადასაჩივრებს. მე რაც თქვი, იმაზე ვდგავარ. ეს არის საკითხი წამოწეული ცენტრალური კონების მიტაცებისათვის, მეორეჯერ ხდება ეს წინაარჩუნების და ეხლაც მოხდა. ცენტრ პოინტის მიერ დაზარალებული პირები, რომლებიც პროცესს დარბაზში ესწრებოდნენ, საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ოვაციებით შეხვდნენ. მათი განცხადებით სამართლიანობა აღდგა, თუმცა ამბობენ, რომ მაია რჩეულიშვილთან ერთად რუსუდან კერვალიშვილის დაკავებაც უნდა მოხდეს. ჩვენ უნდა ვიზეიმოთ ეხლა და ეგ უნდა ციხაში იყოს თაღლითი 1000 ადამიანის განწარებული. მან ბევრი შვილი, ბევრი დედა განწარა. სამართალმა იზეიმა დღეს, მაგრამ ის დეპუტატები, რომლებიც ამ თავდებით გამოიყვანენ, ისინიც დასაჭერები იქნებიან. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე მოსამართლემ ცენტრ პოინტის ყოფილი თანამშრომელი სალომე ჩარკვიანიც პატიმრობაში დატოვა. დაცვის მხარის ინფორმაციით მისი დაკავების რეალური მიზეზი არ არსებობდა და ამ გადაწყვეტილებას უფლებადამცველები ზემდგომ ინსტანციებში გაასაჩივრებენ. ჩარკვიანის პატიმრობაში დატოვება მოულოდნელი აღმოჩნდა ჩარკვიანის მშობლებისთვისაც. ბავშვი მუშაობდა რამდენიმე თვე, არანაირი ხელმოწერა არაფერზე არ ქონია. არაფერზე წდომა არ ქონია. მაია რჩეულიშვილს ახევდა მაგი ფულზე მათ დანარჩენებს. ის არგუმენტები, რომელიც უნდა არსებობდეს პატიმრობის გამოსაყენებლად, მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში არ იყო. არის სამი შვილის დედა, მათ შორის ორი მცირეწლოვნის, ნამდვილად არსად დამალვას და დაფარვას არ აპირებდა. პროკურატურის ინფორმაციით ბრალდებულების პატიმრობის გარეშე დატოვება შესაძლოა მათი მიმალვის მიზეზი გამხდარიყო. პროკურორის თქმით, სწორედ ამიტომ საგამოძიებო უწყებამ დაკავებულების წინასწარი პატიმრობა მოითხოვა. მიგვაჩნია, რომ სასამართლოს ეს გადაწყვეტილება არის სრულიად სამართლიანი, ვინაიდან არსებობდა 4 ბრალდებულის მიმართ აღკვეთის ღონისძიებისათვის პატიმრობის გამოყენების ის საფუძვლები, რაც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული. ცენტრ პოინტის საქმეზე წინასასამართლოს ხდომა 1 სექტემბერს 12 საათზე გაიმართება. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში სალომე ჩარკვიანს, მაია რჩეულიშვილს, გუკა რჩეულიშვილს და ირაკლი მინდელს 7-დან 11 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. დაკავებულებს პროკურატურა პროექტ მაგნოლიას ეპიზოდზე დიდი ოდენობით თანხების ჯგუფურად გაფლანგვაში ედავება. ცენტრ პოინტის ეპიზოდზე დღეს კიდევ ერთი სასამართლო პროცესი უნდა გამართულიყო, თუმცა რუსუდან კერვალიშვილი პროცესზე ავადმყოფობის მიზეზით არ გამოცხადა. როგორც სიუჟეტიდან მოისმინეთ, ცენტრ პოინტის დაზარალებულები მაია რჩეულიშვილთან ერთად რუსუდან კერვალიშვილის დაკავებასაც ითხოვენ. რუსუდან კერვალიშვილს გამოძიება ამხანაგობა თაბუკაშვილი 88 კუთვნილი 11 მილიონზე მეტი ლარის მითვისებას ედავება.